სოფელ გეტაში საკარანტინო რეჟიმის მოხსნის წინამოსამზადებელი სამუშაობები აქტიურად მიმდინარეობს. ეპიდემიოლოგიურმა ჯგუფებმა დღეს წითელ ზონაში მოსახლეობის სამიზნე ჯგუფებიდან ბიოლოგიური ნიუმუშები აიღეს, რომლებიც ლუგარის ლაბორატორიაში გაიგზავნა. წითელ ზონაში ასევე მასობრივი თერმოსკრინინგიც განხორციელდა. დადებითი დინამიკის შენარჩუნების შემთხვევაში გაიცემა შესაბამისი რეკომენდაციები და კვირის ბოლოსთვის სოფელში მკაცრი საკარანტინო რეჟიმი მოიხსნება. აღსანიშნავია, რომ გეტაში კორონავირუსი 16 მაისის შემდეგ აღარ დაფიქსირებულა. ბოლო დადასტურებული შემთხვევის შემდეგ კი ორი საინკუბაციო პერიოდი სრულდება. სოფელ გეტაში ბოლო დადასტურებული შემთხვევა ჰქონდა 16 მაისს, ველოდებით ორი საინკუბაციო პერიოდის გასვლას. შესაბამისად, იმისთვის რომ გაიცეს შესაბამისი რეკომენდაცია, ვაკეთებთ მოსამზადებელ ესეთ სამუშაოებს. დღეს სოფელ გეტაში დაიგეგმა და შესრულდა უკვე მოსახლეობის თერმოსკრინინგი. შესაბამისად, რაღაც გამოვლენილი პაციენტი ტემპერატურით ან რაიმე სიმპტომებით არ გამოვლენილა. გარდა ამისა, მიმდინარეობს მოსახლეობის მიზნობრივი ჯგუფებიდან ბიოლოგიური ნიუმუშების აღება PCR კვლევისთვის. სიტუაცია არის მშვიდი, დაველოდებით ამის PCR კვლევის შედეგებსაც და შესაბამისად გაიცემა რეკომენდაცია. ვფიქრობ და ვიმედოვნებ, რომ კვირის ბოლოსთვის უკვე მოხდება დეტალში მკაცრი საკარანტინო რეჟიმის მოხსნა.